მოგესალმებით, ჩვენ ვიმყოფებით ჩპსუ ფერის ობიექტზე, სადაც მიმდინარეობს შახტის მშენებლობა. ობიექტი თავისი სპეციფიკიდან გამომდინარე საკმაოდ რთული და საპასუხისმგებლოა. ამ ეტაპზე სამუშაოები მიმდინარეობს 20 მეტრი დიამეტრის და 40 მეტრის სიმაღლის შახტაში. გვირაბიდან შახტაში მოსახვედრად 44 მეტრ სიმაღლეზე დამონტაჟებულია გოგდელენის კოშკურა კიბე. უშუალოდ შახტაში აწყობილია პორტიფორმის სამონტაჟო ხარაჩო, რომლის დახმარებით ხდება შახტის კედლის არმირება და ყალიბის მოწყობის სამუშაოები. კონსტრუქციის რთული სპეციფიკიდან გამომდინარე, პორტიფორმის სამონტაჟო ხარაჩო ამარტივებს სამუშაოების შესრულებას და ამცირებს შესასრულებელი სამუშაოების დროს. რაც შეეხება კედლის დაყალიბებას, ციტადელის ინჟინრების მიერ გაცემული რეკომენდაციების საფუძველზე შეირჩა გერმანული ბრენდი პერი ჰენცე ალფას ვერტიკალური საყალიბე სისტემა. უნდა აღინიშნოს, რომ პერის საყალიბე სისტემების გამოყენება საბოლოო პროდუქტის ხარისხს განსაზღვრავს და რაც მთავარია, ხელს უწყობს სამშენებლო პროცესის უსაფრთხოდ წარმართვას. აღნიშნულ პროექტს ჩპს ფერი საერთაშორისო სტანდარტების დაცვით, ხარისხის კონტროლით და ციტადელის პრემიუმ კლასის სისტემების გამოყენებით ახორციელებს.